ასეთი კითხვა, ბიჭებო, ჩემი მეგობარი არის გეი, მაგრამ LGBT პროპაგანდას ეწინააღმდეგება ეხლა თავისთვის არის არავის არ აწუხებს და თქვენი მხარდამჭერია. მას თქვენიანა თუ აღიქვათ რა შეიცით საქმე თქვენ არ მაგარი ის მაგარი მაგარი ის მოიგო. ეხლა მაგას წერს აწერია კლავიატურის რომი, ანუ გასაგებია. არა, ეს მნიშვნელოვანი კითხვაა, ეგ უნდა გავცეთ პასუხი. ახე, ეგ ჩვენიანი არ გამოდის მეგობრებო და მაგას მე მგონი ცოტა გზა აქვს არეული. ეგ უნდა უჭერდეს ხარს ქართულ ოცნებას. იმიტომ რომ აი რაშია საქმე, იცით? ეხა თუ ეგ კონსერვატიზმს უჭერს მხარს, გაიგე? ოღონდ თვითონ გეია. ხო და თან არავის არ აწუხებს. აი შინაარსობრივად ასეთი პოზიციის ხალხის ნავსაყუდელი აი მხარდამჭერი ვინ უნდა იყოს, ხო? ოცნება ატარებდა მაგ პოლიტიკას სულ. მასეთი პოზიციის ასეთი ხალხი სად იკრიბება ხოლმე? ეგ უნდა გარდამისამართდეს, ეხლა ავხსენი თქვენს მეგობარს, რომ ოცნება მაგ პოლიტიკის გამტარებელი. უფრო გენდერიც აქვს კანონმდებლობაში ჩაწერილი. და თან კონსერვატორი. თან კონსერვატორია. თან ანტიდისკრიმინაციული კანონიც მიღებული აქვს. თან იძახდა, რომ ჩვენ რო ვიბრძოდით LGBT პრაიდის წინააღმდეგ, ოცნება იძახდა, რომ ეს რაღაც აღმაშფოთებელი დრაკონული ქცევებია, ეს არ შეიძლება. ჩვენ ეს არ უნდა დაუშვათ, ჩვენ შემრიგებლები უნდა ვიყოთ და ჩვენ პოზიციას ეძახის ულტრაკონსერვატორები არიან, გაიგე და თვითონ არის აი არა ულტრაკონსერვატორი და თვითონ არის აი ამან რაც აღწერა, მაგეთ მხარეს რომ უნდა იყოს ეგეთი კონსერვატორი. აი აღარ არის კითხვები.